და ბოლოს გეტყვით რომ ცოტა ხნის წინ ევროკომისარი ოლივერ ვარჰერი საქართველოში ვიზიტს ტვიტერზე გამოეხმაურა ამ ახალ გეოპოლიტიკურ ვითარებაში საქართველოს ძალიან კაფიოდ განგვიცხადა რომ მხოლოდ ევროკავშირში გაწევრიანებას მიიჩნევს საკმარისად ძლიერ სამიზნედ გრძელვადიანი მშვიდობის სტაბილურობისა და კეთილდღეობისთვის ქვეყანაში ვიმყოფები იმის სათქმელად რომ მზად ვართ ეს გზავნილი შეუსრულოთ საქართველოს შეგახსენებთ ეს ცოტა ხნის წინ გავრცელა ოლივერ ვარჰერი რომელიც საქართველოში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება.